ხო ჩართო გნებავს? ჩართეთ კონდიციონერი, მაინც კლიმაქსის პერიოდში ვარ. ხარჯი ხარჯია რაღაც. ხარჯია? არა რა. კონდიციონერი ხარჯია? აღარც მახსოვს. მოკლედ მეგობრებო, დაიხა ეგეთი ხმა, რომ მე მაფინანსებენ ამერიკიდან თუ ევროპიდან, მაგრამ რო გაქექეს ჩემი ანგარიშები და ნახეს რა ჩემი ფეხებიც მაქვს იმ ანგარიშზე, გადაწყვიტეს რომ მე ქეშად მიხდიან, ქეშად. ესე იგი ვიღაცა ჩამოდის და ჩემოდნით ქეში ჩამოაქვს. ვაიმე ისევ ტუნელში უნდა შევიდეთ? ეს გაყიდულია უკვე. ეს გაყიდულია. აი ესეთი ამბები ჩემო საყვარლებო და კარგებო. ჰა? ხო მაგარია? მახსოვს, იცი და მათ ბევრი რამე გამოჩნდა თქვენი იმაზე. მოხერხებულობაზე შემოქმედებით რომ ჯაჭვი რო იყო გაკეთებული და ორ პოლიციელს რო ხელოდიან ჯაჭვი. ეს იყო iconic. This was epic. Iconic. Okay. აჰა, მომხსნეს. მაგლიჯავენ. ვინც გაიკეთა ჩემი ერთიანები, ხო? ნუ ერთიანიც კაია, ორიანი, სამიანი, ნუ ერთიანებზე არის წეწვა გლიჯვა. არ იცით ხალხი რა ბედნიერია. მე სხვა რამეს ვწერ. მეც ბედნიერი ვარ, რომ თქვენ გაბედნიერებთ. და მაინც ვის ჩამოაქვს ჩემთვის ქეში ჩემოდნით ევროპიდან? აუ, რა კაი იქნება.